დღეისათვის სანადირო მეურნეობა და ნადირობა ეს არის ბიომრავალფეროვნების შენარჩუნების ფორმა. Ამ შემთხვევაში უკვე ნადირობა არის სელექცია და მეურნეობის საქმიანობა ეს არის ჩვეულებრივი მეურნეობა. ჩავთვალოთ, რომ ველურ გარემოში ველური ცხოველების ფერმა და მონადირე მოწესრიგებულ სანადირო სივრცეში გარემოს დამცველია. Არ შეიძლება დავუშვათ 30 წლის წინანდელი კანონი, დღესაც მოქმედებს. Თუ აზერბაიჯანში ცხვარიც არის და ქურციკიც არის, იქ რატო არ უშლის ხელს? Რატო მომწონს შენი გადაცემების ციკლი? Რომ მოსახლეობის განათლება, თვით შეგნება, მოსახლეობის გაცვიცნობიერება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. Მე რამდენადაც ვიცი, ძალიან ახლოს ხარ სანადირო მეურნეობებთან, ახლოს ხარ ზოგადად ამ ბუნებასთან ჩვენთან, იმიტომ რომ თვითონაც ვიცი, რომ მონადირე ხარ და თან საკმაოდ კარგი მონადირე ხარ. როგორც პრაქტიკა მაჩვენა. Მე რამდენადაც ვიცი, მეურნეობებთან ძალიან მჭიდრო კავშირში ხარ და ძალიან დიდი ინფორმაცია გაქვს ამ მეურნეობებთან დაკავშირებით. Მოდით ცოტა შორიდან დავიწყოთ საკითხი, იმიტომ რომ ხშირად ხდება ესე, რომ რაღაცა კონკრეტული საკითხი კონტექსტიდან ამოვარდნილი შეიძლება არასწორად იყოს ინტერპრეტირებული. ამიტომ ზოგადად დავიწყოთ ნადირობით, ნადირობის ტრადიციით, ნადირობის წესჩვეულებებით და ქართველი კაცისთვის ამ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ სოფლიო ტრადიცია ჩვენზე ვისაუბროთ, ქართველი კაცისთვის ამისი მნიშვნელობა. მონადირეებო, YouTube არხზე Adventures Live Geo ძალიან მალე შემოგთავაზებთ წამახალისებელ გათამაშებას, რაშიც მონაწილეობას მიიღებენ ჩვენი არხის მეგობრები, როგორებიცაა იარაღების მაღაზია Apache, იარაღების მაღაზია ქსელი Calibri, იარაღების მაღაზია Moa Grove, იარაღის მაღაზია იარაღი G, სამხედრო და ტაქტიკური მაღაზია Tactical G, სამონადირეო მაღაზია Hunters R Azi, რომელიც მხოლოდ ქართულ პროდუქციას დებს ჩვენს ბაზარზე. Ცოტნე აბესაძე Handcraft, რომლის ნამუშევრებზეც გულგრილი ვერავინ რჩება. საქართველოს პნევმატური იარაღიდან სროლის მოყვარულთა კლუბი Airgun G, საქართველოს ბენჩრესტის ფედერაცია და ყველასათვის საყვარელი ქართული იარაღის მუზეუმი. გაითვალისწინეთ, გათამაშებაში მონაწილეობა მხოლოდ არხის გამომწერებისთვისაა ხელმისაწვდომი. Პირველ რიგში ის, რომ ნადირობა განმარტებულია ზოგადად როგორც ტრადიციული, როგორც სპორტული, როგორც ადამიანის კულტურული სივრცის გამოხატულება, ეს მსოფლიო განმარტებაა. Ანუ დღეისათვის ნადირობა საკვებ მოპოვების მიზნით მხოლოდ ერთეულებშია დარჩენილი. ესეთი მაგალითი ჩვენ შემიძლია მოვიყვანოთ კანადა, სადაც კანონმდებლობა პირდაპირ ყოფს ტურისტ მონადირეს, ასე ვთქვათ, და ადგილობრივ მოსახლეობას. Და ადგილობრივ მოსახლეობისთვის იქ პირდაპირ განმარტებული, რომ გარკვეულ სახეობებზე ნადირობა, რომელზეც საერთოდ აკრძალულია, მათთვის დაშვებულია, იმიტომ რომ ეს არის საკვებ მოპოვებითი ქმედება. Ანუ ეს საერთოდ უფრო რთული თემაა, ჩვენ შეიძლება რამოდენიმე გადაცემაც მიუძღვნათ ამას, თუ საზოგადოება დაინტერესდება. ყველა ქცევას აქვს თავისი მახასიათებლები და აქვს თავისი განმარტება. Აი მაგალითად, როდესაც ჩვენ ვამობთ, ვაიმე რასაცყალია ანტილოპა, რა ცუდია, ლომი თავს დაესხა, შეჭამა, არა? რა აგრესიულია? არავითარი აგრესიული არ არის. ეს არის ლომის საკვებ მოპოვებითი ქცევა. იმიტომ რომ ის არის მტაცებელი, ანტილოპა არის მისი, ასე ვთქვათ, საკვები ჯაჭვი. არა? ამიტომ ყველა ქმედებას უნდა შევხედოთ იმ კუთხით, რა კუთხითაც ის სწორად განიმარტება. მამაკაცისთვის ზოგადად რა ვიღოთ, ახლა ჩვენ კულტურაში უფრო დღეისათვის მამაკაცების ნადირობა დამკვიდრებული, მაგრამ მინდა იმასაც გაუსვა ხაზი იმ გარემოებას, რომ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი მანდილოსანი გამოჩნდა საქართველოს სივრცეს გულისხმობდა და მსოფლიოში ეს უფრო შეიძლება ემანსიპაციას დაუკავშიროთ, იქ უფრო ადრე ჩაერთნენ მანდილოსნები ამ პროცესში. საქართველოშიც ძალიან ბევრი მანდილოსანი დაინტერესდა ნადირობით. ქეთანხმები, პირადად ჩემ მარს მაგალითად 13% მანდილოსნები უყურებენ.
მოგესალმებით. Ძალიან სასიამოვნოა, მეც მივესალმები მანდილოსნებს და ზუსტად აი მანდილოსნების საყურადღებოდ მინდა ერთი მცირედი ესეთი განმარტება გავაკეთო. Რომ დღეს ძალიან ბევრი დებატებია ამაზე, რამდენად მისაღებია ნადირობა, რამდენად არ არის მისაღები ნადირობა, ანუ ზოგადად ბუნების მცველები და ასე ვქოთ, ზოგადად მოიხსენიებ არავითარ კონკრეტიკას აქ არ მოყვებ ხელს, რომ ეს არის მხეცური საქციელ და შემდეგ და შემდეგ. Ხშირად ბოდიშს ვიხდი, მოგმართავენ ხოლმე, აი გვიგზავნიან ესეთ ტექსტებს, ქშიათ, რამ გაგამხეცათ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ხა აღარ ჩამოუყვები, იმდენად აგრესიული ის მოდის ხოლმე თითქოს და რაღაცით აღმატებულები არიან ჩვენზე. დიახ, ამავე დროს შეიძლება სრულიად საპირისპირო მიდგომა იყოს. ახლა მაგრამ შენ კარგად იცი, მე პარალელურ რეჟიმში რაც შენ დაასახელე ვეწევი სამეცნიერო პედაგოგიურ მოღვაწეობას ტექნიკურ უნივერსიტეტში არა. აი ჩვენ გვაქვს იქ ესეთი სასწავლო კურსები, მაგალითად ცხოველთა ქცევა და კეთილდღეობა, ანუ ბუნებისადმი დამოკიდებულება, ადამიანის დამოკიდებულება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არა. ამიტომ აქ ცოტა რთული თემაა. მე რო ვნადირობ ექს დაუშვათ ვიღაცისთვის მიუღებელია. Ასევე მაგალითად არსებობენ ვეგანები, რომელთა საერთოდ მიუღებელია ის ხალხი, ვინც ხორცს გამოიყენებს, ან ხორცეულ ნაწარმს გამოიყენებს საკვებად. ეს მათი უფლებაა. დიახ. მაგრამ ეს იმას ვარნიშნავს, რომ მე უნდა ამიგრძალოს ამ ხორცეული საკვების ხორცის პროდუქტების მიღება. თუმცა აქ მარი ესეთი მოსაზრება, რომ უბრალოდ იძახიან, რომ მაგალითად შენ სიცოცხლეს ართმევო ამ არსებასო. მაგრამ მეორე მხარე აქვს მედალს კიდე. მე ვფიქრობ, რომ არც ეგენი ეკითხებიან მაგალითად იგივე მცენარეს, როცა წვიტავენ, მას სტკივა. თუ არ სტკივა. იმიტომ რომ დაახლოებით მე-19 საუკუნემდე საერთოდ ითვლებოდა, რომ ცხოველს არ გააჩნია ემოცია, არ განიცდის ტკივილს, რაც არ ვიცით, ჩვენ იმაზე მარტივად ვსჯელობთ. შეიძლება დადგეს პერიოდი და მეცნიერებმა დაამტკიცონ, ის სცენარი გაცილებით უფრო მეტსაგრძნობს, ვიდრე ჩვენ აქ გვგონია. რეალურად არსებობს კიდევაც მაგის ფაქტები, აი მაგალითად ტყეში ერთი ხე როცა იჭრება, ყველა მის გარშემო ხე უკვე ავადდება, ავადმყოფდება ფაქტიურად და განიცდიან ემოციურად. რა თქმა უნდა, ამიტომ შეიძლება დადგეს რაღაცა პერიოდი, რომ შენ რო ტკივილს მიირთვევ ისპანახს, ვიღაცამ გიტრას, რა ჯამ ცოცხალ არსებას. ამიტომ ეს საკითხთა უტრირება არ მიმაჩნია სწორედ. ეხლა კი გირჩევთ გამოიწეროთ ჩემი არხი, რომ არ გამოგჩეთ საინტერესო ამბები მონადირეთა სამყაროდან. ეგ ერთი და არის კიდე მეორე ეთიკური საკითხი. მარტივი ეთიკური საკითხი. მე ხო არაგს გუდავ შენ არჩევანში. არა? შენ რატო აძლევ შენ თავს უფლებას, რომ მე შემზგუდო ჩემ არჩევანში? დიახ. დიახ. ჯერ ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ადამიანი როგორც ბიოლოგიური ერთეული არის ნაირ მჭამელი. რა თქმა უნდა, ჩვენ ბალახის მჭამელს ხო არ ვაჭრობთ ხორცს. მაგალითად იყო ესეთი პრობლემა, საკითხი, რაც საერთაშორისო კონფლიქტებით აიგზალა, მაგალითად მზადდებოდა ხორცის და ძვლის ფქვილი. ანუ ის გადაბერებული საქონელი, როგორც სასურსად აღარ ვარებოდა, არ გამოიყენებოდა და ასე შემდეგ, მიდიოდა გადამუშავებაში და მერე იმას აჭმევდნენ პირუტყვს, იმიტომ რომ ძვალი არის მინერალური საკვები, ხორცი არის პროტეინი. და ზუსტად ამ პრობლემიდან გამომდინარე დადგა საკითხი, რომ ხო არა კანიბალიზმთან საქმე, ანუ არაბუნებრივ საკვებს ვაწვდით და აიგრძალა ესეთი იმების გამოყენება. აა, გასაგები. ხო, ცალკე თემა, მაგრამ როცა ადამიანის არჩევანი დგება, შეიძლება ძალიან ცუდი მაგალითი გამომივიდეს, მაგრამ ჩვენ ხო ერთმანეთს არ ვზგუდავთ სარწმუნოების არჩევაში, არა? დიახ. ტრადიციებიც იქიდან ყალიბდება და უშოთ. ის სულიერი საკვებია და ეს ფიზიკური, ეს ფიზიკური საკვებია. მაგალითად ინდოეთში ინდუიზმის მიმდევრები და ასე ძროხა საერთოდ წმინდა ცხოველია და იმის ხელყოფა შეუძლებელია, არ შეიძლება, არა? Ну, მუსულმანურ და იუდურ სამყაროში მაგალითად ღორის ხორცი, როგორც
ბინძური ცხოველის ხორცი მიიჩნევა და იმის მიღება არ შეიძლება. არის ქვეყნები, სადაც მაგალითად ცხენს მიირთმევენ ზუსტად ისევე, როგორც ჩვენ ძროხას მიირთმევენ. როგორც ჩვენ ძროხას მიირთმევენ. ჩვენთვის ეს წარმოუდგენელია, მათ ჩვეულებს. და ყველა საინტერესო ის არის, რომ ძალიან რო გვიყვარს მაღალი ხარისხის სალამი, ის გარკვეულ პროცენტ ცხენის ხორცს უნდა შეიცავდეს რეცეპტურის შესაბამისად. ამიტომ აქ მორალური ასპექტებიც ბევრია. Ამიტომ ცალსახად ეს საკითხის თეთრი და შავად გაყოფა პრაქტიკულად შეუძლებელია. Ანუ ის საზოგადოება ესე თulis, მაგრამ შენ მე ჩემ უფლებებში ნუ ზღუდავ. დიახ. მე შენ უფლებებში არ ზღუდავ, არა? Ამიტომ ზუსტად იგივე პროცესია, იგივე პრობლემა არის ნადირობასთან მიმართებაში, არა? აი, რაც შეეხება ახლა მეურნეობების ამბავს, მე და შენ კადრს ფიღმავს საუბრობთ და მეურნეობების მიზანი იდეაში რა არის? აი ხო არის ის მომენტები, მე ადრეც მახსოვს პოსტზე რაღაც პატარა კომენტარი გაკეთებული Facebook-ზე, სადაც აი ძალიან დიდი რაოდენობით დადებული ირმები იყო და ნუ რა ხდება და ხალხი აჟიტირებული იყო და მთელი ამბავი და ერთი ორი სიტყვა მაგაზეც ვთქვა. რაც ყველაზე საინტერესოა, დღეისათვის სანადირო მეურნეობა და ნადირობა ეს არის ბიომრავალფეროვნების შენარჩუნების ფორმა. არა განადგურების, როგორც ზოგადად ახმული, არამედ პირიქით შენარჩუნების. და აი როგორ არის, აი ეს აი როგორ არის ეს დავასაბუთოთ საინტერესო. აი დავასაბუთოთ ძალიან მარტივად, როცა ჩვენ გვაქვს შეზღუდული ტერიტორიის ეკოსისტემა, სადაც მიმდინარეობს გარკვეული სახეობების ბუნებრივად მოშენება, არა? და ხშირად გვესმის, რომ აი დაანებე თავი, თვითონ გამრავლდებიან, თვითონ იმას იძლევენ, თვითონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, როცა ჩვენ გვაქვს საუბარი ძალიან დიდ ტერიტორიაზე, არა? მაგალითად, აი ვაგოთ ელოსტოუნის დაცული ტერიტორია, არა? რომელიც მთლიანად წარმოადგენს აი დახურულ დაცულ ეკოსისტემას. იქ შეიძლება მოხდეს ბუნებრივი გადარჩევა, დაუშვათ ბუნებრივად მოხდეს შერჩევა და ასე შემდეგ. იმ სახელმწიფოებში განსაკუთრებით ევროპის სახელმწიფოები რა იყო. რაც არ უნდა დიდი იყოს ეს ევროპის სახელმწიფო, ურბანული სივრცე ისე სწრაფად იზრდება, რომ ბუნებრივი ეკოსისტემები რჩება ძალიან შემცირებული. ყველა ცხოველის მოშენება გამრავლებას ბუნებრივად. ანუ მისი ბუნებრივი ცხოველყოფელობის განსახორციელებლად სჭირდება გარკვეული ტერიტორია. ანუ ჩვენ ადრეც ვისაუბრეთ მაგალითად კუნძულის შემთხვევაში 3000 კვადრატული მეტრი უნდა ერთ კუნძულს ბუნებრივად გამრავლდეს. ვაი, გავიცოდია, საინტერესო არის. ადრე კი მითხარი, მაგრამ უკვე დავიწყებას მიეცა. კაია, გადავიდა. ხო, აი, სამწუხაროდ ხშირად ეშლება თქმა ბოცვერი და კურდღელი. საქართველოში ჩვენ ბოცვის ველური ფორმა არ გაგვაჩნია. ბოცვერი ყავს ფერმაში. და საქართველოში ველური ფორმა არის კურდღელი და კურდღელი და ბოცვერი არის სხვადასხვა სახეობა. დიახ. სხვადასხვა წესის ნირი აქვს, სხვადასხვა ერად მრავლდებიან. ბოცვერი არის სოროცხოველი, კურდღელი არ არის სოროცხოველი. ამიტომ ბოცვერს იმისი მესამედი ტერიტორია ყოფნის, რაც კურდღელს, ბოცვერი უფრო მალე მრავლდება და რო ნახავენ ამ ვიდეოებს, რომ ევროპაში ამ ბოცვერს დაძდევენ და ხოცავენ და ასე შემდეგ და იგივე ავსტრალიაში გადაჭამა კურდღელმა, არა ბოცვერმა. ნუ ეს ძალიან მაგარი მრავლდება. საქართველოს ჩვენ ველური ფორმა ბოცვის არ აქვს, არის კურდღელი. ამიტომ როცა შეზღუდული ტერიტორია გაქვს ბუნებრივი ეკოსისტემების და იგინდა რომ სახეობის განვითარება მოხდეს. ნუ ხა შორს ვარ წავედი ზოგადად ეს პოპულაციური გენეტიკის თემები, ანუ პოპულაციის ნორმალური განვითარება რომ მოხდეს, შეიძლება გარკვეული რაოდენობის მამალი, გარკვეული რაოდენობის დედალი და შესაბამისი ასაკის ცხოველები, დაუშვათ მიმდინარე წლის ნამატი, წინა წლის ნამატი და ასე ამას მეცნიერულად ქვია სქესობრივ ასაკობრივ ჯგუფები და ის უზრუნველყოფს პოპულარული პოპულაციის ნორმალურ აღწარმოებას. მაგრამ როცა შენ ტერიტორია პატარა გაქვს, ის ვერ გამრავლდება. იმიტომ რომ ტერიტორია არ ყოფნის ბუნებრივ გასამრავლებლად. აი აქ უკვე ერთვება სანადირო მეურნეობის პრინციპი. როდესაც ადამიანი ხელოვნურად ამრავლებს ჭარბ რაოდენობას და მე ამ ჭარბი რაოდენობიდან ახდეს გამოხშირვას. და საბოლოო ჯამში აყენებს სულადობის იმ რაოდენობას, რაც აი ამ ტერიტორიაზე რომელსაც შეუძლია ჩვეულებრივად თავის
სრულყოფება განახორციელოს. Მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ნადირობა არის სელექცია და მეურნეობის საქმიანობა ეს არის ჩაურებრივი მეურნეობა. ჩავთვალოთ, რომ ველურ გარემოში ველური ცხოველების ფერმა გაქვს, სადაც მიზანმიმართული მოშენება და მომრავლება ხდება. Როცა ყავს ორი და ორიდან ერთი საუკეთესო და არჩიო, მარტივი არითმეტიკაა და ყავს 10, სადაც 10-დან ორი საუკეთესო უნდა არჩიო. Რა უფრო მარტივია? Რა თქმა უნდა, ხო. ხო. ესეც, მე ხომ მეორე ხრივ, ეკონომიკური ფაქტორი, რომ ეს ნადირობა არის ტურიზმის ერთ-ერთი მიმართულება, არა? Ну, სატროფეო ნადირობა ცალკე, გამოხშირვითი ნადირობა ცალკე. Იმის და მიხედვით ეს ყველაფერი დათვლადია, ასე ვთქვათ რა, რაოდენობის ყავს ეს და რაზე შეიძლება ნადირობა. ჩვენთან არსებობს ახლა ეს ამბავი, რომ მაგალითად უცხოეთიდან შემოდის ხალხი და ახერხებს ნადირობას. იცი სამწუხაროდ პირადად მე მაგისი სტატისტიკა არ მაქვს, მაგრამ სანადირო და სათევზაო ტურიზმის განვითარება საქართველოში არის ერთ-ერთი პერსპექტიული მიმართულება. იმიტომ რომ აქ რამოდენიმე ფაქტორი იყრის თავს, არა მხოლოდ ნადირობა და არა მხოლოდ თევზაობა. ეს მედლის ერთი მხარეა, ასე ვთქვათ, რომ ჩამოვიდა ტურისტი შენის გარკვეულ სახეობაზე, ანადირე, ან ათევზავე, აქედან მიიღი გარკვეული შემოსავალი და ასე შემდეგ. ეს სასტორის ერთ მხარეზე. Სასტორის მეორე მხარეზე შეიძლება გაცილებით უფრო დიდი ეკონომიკური, სოციალური და მათ შორის პოლიტიკური გავლენაც იდოს. Იმ ტურისტს სჭირდება მომსახურეობა. მომსახურეობა ზოგჯერ ძალიან ცუდად აღიქმება, რომ აი მე ვიღაცას უნდა. Არა. ძალიან მარტივი თემაა. ყველა საინტერესო მაგალითი არის აფრიკაში ნადირობა. ლიცენზია დაუშვათ გაცემული რაღაცა ბებელის სპილოს მონადირებაზე. Да. Და ლიცენზია მოიცავს 10 დღიან ტურს. ზუსტად იციან სად არის ის ბებერი სპილო და ის არსად არ მიდის, ის იქ დგას, ელოდება თავის ტყვიას, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ბუნებრივად მოკვდება. მაგრამ ჩასულ ტურისტს სანამ იმ სპილოს ანახებენ, იმან 10 დღიანი ტური უნდა ამოწუროს, იმაში ფული აქვს გადახდილი. გასაგებია. და იმას სპილოს ფული აქვს გადახდილი, მაგრამ მონადირის ასე ვთქვათ, სისხლის ყივილი რა არის. აი სპილო ვერ უპოვთ, ან ნახე, აი ეს ანტილოპა ხურდა ღირს რა, მოდი აგი და მოდი ისაც ანტილოპაც მოვინადიროთ. ის გარეული ღორიც მოვინადიროთ სპილოსთან შედარებით ხურდა ღირს უხეშად ვთქვათ, არა? Და აი უკვე რომ ამოიწურება რაღაცა გარკვეული ლიმიტი, აი დავუშვათ მერვე დღეს უხეშად რო ვთქვათ, მიიყვანენ იმ სპილოსთან და მოანადირებენ იმ სპილოს. გასაგებია. Და მერე იმ სპილოს გაუნაწილებენ, დაუშვათ, ამათ ყარა სჭირდებათ იქ ტროფეის აიღებენ, დაუშვათ, ერთს აიღებენ იქ. საერთოდ ადგილობრივ მოსახლეობას ურიგდება ეს ხორცი, მოსახლეობაც კმაყოფილია ეს, ეს დაუშვათ, რაღაცა დელიკატეს გაუკეთებენ. რატომ მომყავს ეს მაგალითი? ჩვენთან ტურისტი რო შემოდის, ძალიან დიდი ეთნო ტრადიციები გვაქვს, ძალიან დიდი. Და ის ტურისტი რო შემოვა და ინადირებს თუ ითევზაებს თუ რას გააკეთებს, იმას რო შეუქმნის შესაბამის გარემოს. გააცნობ ქართულ კულტურას, გააცნობ ქართულ სამზარეულოს, დაახვედრებ ტრადიციულ კერძებს. სულ იმას ვამბობ, ევროპიდან ჩამოსულ ტურისტს ვერ გააკვირვებ დაუშვათ კრაბის სალათით. ის მისთვის ჩვეული ისაა, რატო თემათ აღებული აი ხინკალი, ჩურჩხელა, ქვევრის გასხვავებული რაც არის. Да, этот არის ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კუთხე. Исове, როგორც агротуризм. Ай, აინტერესებთ მოდი ვენახში წამიყვანე, ჩემი ხელით დამაკრეფინე იქ თონ. ეს ყველაფერი ერთიან ინფრასტრუქტურაში მოსაზრებული ძალიან დიდ ეკონომიკურ სარგებლოს აძლევს სახელმწიფოს და მოსახლეობას. Მაგრამ როგორც კი ერთ-ერთ ელემენტს მოაკრებ, შენ გაკვირდება ფაქტიურად გაკვირდება ივენტი, რომელიც გაძლევს გარკვეულ შემოსავალს. ამიტომ დღეს ნადირობა და თევზაობა როგორც ტურიზმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კუთხე ნაკლებად არის განვითარებული ჯერჯერობით. მაგრამ ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს. უკვე დაიწყო ეს სანადირო მეურნეობების ჩამოყალიბება, განვითარება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს არ არის მარტივი პროცესი. ეს არ არის ესე, რომ დღეს დაუშვათ ვიღაცამ სანადირო მეურნეობა ჩამოაყალიბა ან იჯარით აიღო ან იყიდა, არა ფორმას მნიშვნელობა და ხვალიდან იქ შეიძლება უკვე არა
იგჯერ მთელი ეს პროცესები უნდა განვითარდეს. ჩვენ ამისთვის ვიყავთ, მშვენიერი გადაცემა ქონდა, კალმახით დათევზიანება, ნაკადულის კალმახით არა, შარახევის ტერიტორიაზე და ასე შემდეგ. აი ესეთი ღონისძიებები მუდმივად უნდა ხორციელდებოდეს და ეს არის სანადირო მეურნეობის პირველი მოვალეობა. Რო ხელი შეუწყოს ბიომრავალფეროვნების განვითარებას. Ადგილობრივი, განსაკუთრებით ადგილობრივი გენოფონდის განვითარებას. Ეს იქნება ცხოველი ფრინველი თევზი, არა აქვს მნიშვნელობა. Ეს არის მნიშვნელოვანი. ამასაც მე თან დათვლაცხო ესაჭიროება ყველაფერს. რა თქმა უნდა, ჩვენ დაუშვათ იგივე შარახევის მაგალითზე ვისაუბრეთ, არა? მარტვის გეგმის შესაბამისად ყოველ წელიწადს მიმდინარეობს გამოზამთრების პირას დათვლა, რა რაოდენობა ყავს დაუშვათ. შველი რა რაოდენობა შემოვიდა მგელია თუ რა სახეობების მიხედვით და ამის დათვლა ხდება დაუშვათ ფოტოხაპანგებით ხდება სხვადასხვა მეთოდიკებია მეთოდოლოგია კვალის დათვლა ხდება და ასე ვინ აკეთებს ამას ხო ისევ მონადირეები აკეთებენ ისევ მონადირის ხელით კეთდება ეს ყველაფერი ამ შემთხვევაში შეიძლება ვიღაცას პარადოქსულად მოეშურდეს მაგრამ მონადირე მოწესრიგებულ სანადირო სივრცეში გარემოს დამცველია და ერთასაც ჩვენ ვიძახით რომ არა მონადირულად მოიქცა ასე ვთქვათ არა ანუ ბრაკონიერს რასაც ვეძახით მე ბრაკონიერს უფრო სხვანაირად აღვიქვა ზოგადად არა აი კარგია ეხლა ხაზგასმით რომ აღნიშნოთ აი რა არის ბრაკონიერი ჩვენი გაგებით და რა თქმა უნდა აი დაუშვათ დღეს კანონით არაა დაშვებული კურდღელზე ნადირობა დიახ მე წავედი, წამიწდა ხელი, ნადირობის სეზონის პერიოდში ზამთარში მოვინადირე ერთი კურდღელი. დიახ. კმაყოფილი ვარ ეს ერთი კურდღელი გამიხარ და კანონ დარღვევა ჩავიდინე. ანუ ამ შემთხვევაში მე აღვიქმები როგორც ბრაკონიერი. დიახ. თანახმა ვარ. დაუშვათ, ჯარიმა უნდა გადამახდე, იმიტომ არ მოვიქეცი. დადგენილი წესი შეესაბამება. ანუ კანონის წინაშე ხდები, მაგრამ უფრო ბრაკონიერი. კანონის წინაშე ხდები. დიახ, მაგრამ ნადირის თვალში მე წავედი იგივე ბრაკონიერი ვარ. 20 კურდღელი მოვინადირე. აი რასაც გამეთ ფარით ნადირობა და ასე შემდეგ. სიტყვა გამოფარა. მე უკვე ბრაკონიერი კი არა ვარ, მე მავნებელი ვარ. იმიტომ რომ მე გარემოს და ბუნებას მივაყენე. ფაქტიურად თავუნაზღაურებელი მომენტში ზარალი. ვინც ის შეიძლება ბოლო ეგზემპლიარები ამოიღე და რომლებიც ვეღარ მიიღებენ სელექციაში მონაწილეობას. როცა ესე ბოდიშით და გაუგებარი ნადი ეს ამ ამას ნადირობას არ ეძახი გაუგებარი მკვლელობა ხდება იქ არავინ არ უყურებს ის დიდი აპატა რა დედალია მამალია ყველაფერს ხოცავენ არა ჩვენ პოპულაციას ვანადგურებს იმიტომ რომ ჩვენ პოპულაციის აღწარმოების უნარს უკარგავთ აი ეს არის დანაშაული დიახ რაც ჩვენი ქვეყნისათვის ფაქტიურად ყოველდღე მეუღებელი ვარიანტია დიახ დამღუპველია აბსოლუტურად აი ამ შემთხვევაში არა გინდა ბრაკონიერი დავარქვათ, გინდა მავნებელი დავარქვათ. ფაქტიურად ერთი რამე ფაქტია, რომ არის კანონსაწინააღმდეგო ქმედება, რომელმაც შეიძლება გარკვეულწილად არც ისეთი დიდი ზიანი მიაყენა საგუძო, მაგრამ მაინც კანონ დარღვევათ ითვლება და ბრაკონიერობაში ითვლება, მაგრამ არის ბუნების მიმართ ჩადენილი დანაშაული. დიახ. ეს კონკრეტული ისაა, ანუ იგივე დაუშვათ მეთევზეების თემა, როდესაც ამ დენით ან აფეთქებით ან ეს პოპულაციას გუპავს. ისინი რასაც მოიპოვებენ ან შოკერებით ან აფეთქებით და რაღაცა დაახლოებით ეს არის მხოლოდ 10-15%. დანარჩენი იღუპება. და უპება. უპება. აწამლავ წყალს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო. ეხლა მე რომ ანკესით უნდა დამეჭერა 10 და დავიჭირე 11, ну, კი, ჩავიდინე დანაშაული, ასე ვთქვათ, კანონის წინაშე. ასე რომ მიუძღეთ ამას, ან დავიჭირე 5 და არ გაუშვი 5-ვე უნდა გამეშვა, ხო, დაიჭირე გაუშვი პრინციპით, არა, დავიჭირე და სულმა წამძლია და ერთი წალი სახში წამოვიდა. კი, დანაშაული ჩავიდა. ბუნების წინაშე დიდი დანაშაული არ ჩამიდენია, მე მავნებლობა არ ჩამიდენია, იმიტომ რომ მე ეკოსისტემას არ მივაყენე ზიანი. გამანადგურებლის როლი მანდ უკვე რა თქმა უნდა აღარჩაცოს ასე. ეხლა ისე არ მინდა გამოვიდეს რომ მე ვქადაგებ რომ რაღაცა შეიძლება და არ კანონი იმისთვისაა რომ უნდა დაიცვა ეს კანონი. დიახ. მაგრამ იმ კანონიც ადამიანის მიერ იწერება და არ შეიძლება დაუშვათ 30 წლის წინანდელი კანონი
დღესაც მოქმედებს. მოქმედებს. შეიძლება უნდა მოქმედებდეს, მაგრამ შეიძლება აღარ უნდა მოქმედებდეს. არა, რეალურად ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ ამ სანადირო ასე ვთქვათ, სივრცეზე, სანადირო თემაზე. აქედან გამომდინარე, ყველაფერი შეიცვალა. ვითარდება ჩვენი ცხოვრება, აშკარად იგრძნობა, რომ ის კანონები, რომლებიც ადრე არსებობდა, იმ კონკრეტულ პოპულაციებს იცავდა, მაგრამ დღევანდელი სიტუაციიდან რო გადმოვხედოთ ამ ყველაფერს, ხო, აბსოლუტურად უკვე მიუღებელი ხდება. Არ არსებობს ნადირობა, რომ მაგალითად, აი, წერზე ხარ გამოსული თუ ხობზე ხარ გამოსული თუ რაზეც ხარ გამოსული, სულ ერთია სანადირო სავარგულში ხარ ხო საბოლოო ჯამში და ხედავთ რა ამ კურდღელს. გამრავლებული არის, დიდი რაოდენობით არის. Ну, უნდა გადაიწეროს კანონი. მე მახსოვს შენი გადაცემა იყო ველურბულების სააგენტოსთან ქონდა. დიახ, დიახ, და იგეგმება ეგ ამბავი. იგეგმება, ლიცენზირებული, კაცი ლიცენზირებული ნადირობა. რა თქმა უნდა, ჩვენ ისე ჩვენ გვექნება მაგის საშუალება. ჩვენ ისე უბრუნდებით იმ საკითხს, შეიძლება დავიწყეთ. მოწესრიგებული ნადირობა მხოლოდ გარემოს დაცვითი ღონისძიება შეიძლება ჩაითვალოს. არ ვიცი ახლა რამდენად ზოგადად საზოგადოება საქმის კურსია, მაგალითად უკონტროლოდ გამრავლებული კურდღელი. Tu îmi se gămoșiru ar mocta. Razian შეიძლება მოხდეს? Უჩნდება თვალის ინფექცია და იხოცება. Მართლა? Რა თქმა უნდა. Ბუნება თვითონ დაარეგულირებს. Იგივე კაკაბი. Ძალიან დიდი ჭარბი რაოდენობით რო იქნება კაკაბი, ის აღარ დაეტევა იმ თავის არეალში გაჩნდება რაღაცა ინფექცია და ხოცავს. Აი ძალიან საინტერესო არის კიდე შველის ამბავი რა, მაგალითად შველი ყველასთვის აღქმული არის რაღაცა ძალიან ისეთ საყვარელი კარგი არსება და ნუ გასაგებია რომ ვაჟებშა ამბობი გვაქვს საკითხული არა. გასაგებია რომ ვაჟებშაველამ ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა ქართველ ადამიანზე. რეალურად რო შევხედოთ სიტუაციას რა ხდება? შველს რამე ზიანის მოტანა შეუძლია თუ არა ბუნებისთვის? გოდის მაგაზე სხვანაირად გაქცევთ პასუხს რა. Თხამ ვენახი შეჭამაო. დიახ. თხა მავნებელია, ვენახი შეჭამა, ბუჩქნარი შეჭამა. რა უნდა თხას ვენახში? მეორე კუთხიდან დავსვათ საკითხი. შეუშვი ძროხა ვენახში. რა სიზავს? დაახლოებით 5 წლის წინ 20 ტონა კურდღელი შეჭამა გარეულმა ღორმა ივრის მეურნეობებში. მართლა? კი. გარეული ღორი შემოვიდა და მოწეული ხო და მაშინ ჩასაბარებელი ფასი იყო ლარი. ანუ ჩატორი ვიღაცას 20000 ლარი შეუჭამა გარეულმა ღორმა. დიახ. ანუ იმ რაოდენობით იყო ღორი, რომ უკვე მიეცა მაგის საშუალება. ეგ ჯერ ერთი და მერე მეორე. როცა დელიკატესი ელოდება. შევა, ყველა შემთხვევაშია. ზუსტად მაგიტომ ხდება ხო ამ მგლების და ტურების შემოსვლა ქალაქებში. რო ასე ვთქვათ, იოლი ხელმისაწვდომი საკვებიანობა ქალაქში. რა თქმა უნდა. ამიტომ დაუშვა ჩვენს რაზიანი შეუძლია მიაყენოს, არა? თუ უკონტროლოდ გამრავლდა და ვეღარ დაეტია იმ თავის ეკოსისტემაში და გავიდა მოსახლეობა, მოსახლეობაში რა უნდა შველს? წავა ნათესებს გააფუჭებს და ასე შემდეგ და შემდეგ, არა? საკვები ბაზის ძიებაში წავა. დიო. თუ დაუშვათ დღეს ევროპის სანადირო მეურნეობებში უთესავენ სპეციალურად შრიას, იმას აღარ ვთქვი მარცვლეულს, არა? ჩვენთან ჯერ არ აქვს ისეთი კაცრად დაცული ეკოსისტემები, სადაც დაუშვათ ცოტა შეუთესო, შეიძლება მისცე დამატებით საკვები, მაგრამ მაინც ბუნებრივი ეკოსისტემებს ვინარჩუნებთ, ტერიტორია გვაქვს პატარა, არა, მაგრამ თუ ვეღარ დაეტია, გადავა უკვე ასე ვთქვათ ურბანულ სივრცეში და იმ ნაკვეთებში, სადაც ნათესი აქვს ხალხს. და მე ეს იწვევს კონფლიქტს მოსახლეობის და გარემოს შორის. როგორც ახლა ხდება მაგალითად, ხო, მგელი შემოვიდა სოფელში, ააციოკა, შეუჭამა ცხვარი, მე ეს ხალხი ჩივის, რომ მონადირეებო გვიშველეთო და ანალოგიურად მოხდება მე უკვე იმ შველზეც და იმ ნებისმიერს. ყველა ნებისმიერზე არ აქვს მნიშვნელობა რა სახეობა იქნება. ამიტომ მოწესრიგებული მეურნეობა, მოწესრიგებული კანონი, მოწესრიგებული ნადირობა არის გარემოს დაცვითი ღონისძიება. ეს არხის ანალიტიკის ერთ-ერთი გვერდია, სადაც თვალნათლად ჩანს, რომ მაყურებლების უმრავლესობა ისე უყურებს, რომ არხი არ გამოუწერიათ. ეს რა თქმა უნდა დანაშაული არაა, მაგრამ ამით ხელი ეშლება ამ არხის განვითარებას. ყველაფერი უნდა იყოს მკაცრად გაანალიზებული დათვი. თან მით უმეტეს ყველა საინტერესო ის არის, რომ
ამისი მაგალითები გარშემო ყველგან აქვს. Ნიდო თელ ევროპულ ქვეყნებში, განვითარებულ ქვეყნებში, სადაც კი ეს სანადირო მეურნეობებია, სადაც კი მიმდინარეობს ეს მოწესრიგებული ნადირობა და ამჟამად ეგ დამუშავებული სისტემებია, დამუშავებული ტექნოლოგიებია, ანუ არა საჭირო რაღაც ახალი ველოსიპედების შექმნა და ამჟამად, ну, რა თქმა უნდა, თუ რაღაცა უკეთეს მოვიფიქრებთ და შევთავაზებთ, მაგას რა ჯობია, მაგრამ ჯერ ის აპრობირებული მეთოდოლოგიაც რომ გამოვიყენოთ, არ იქნება ორიგო. Da, cu asta e interesant, însă, magalitat, Germania zice că acolo și era la parachiera. Germania este sanadirul meu, nu e sistem, e cu tine, sunt smog, nu e sa ministru. Da, s-a interesat. Intur meu, nu e oba. Da, da, hai, s-a interesat. Ce ne vezi, ți-a văzut, ne am găsit? Trebuie să fiu guri sa ministru. Da, hai, magas pe zahi, da. Sopros meu, nu e oba, da, garabis, da, ce e? Da, urbanul, simți, da, veluri. Bunebis, ertiani paraleluri განვითარება, ისე რომ ერთმანეთს არ მიაყენო ზიანი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. Ადრე იყო ესეთი თემა, რომ აი საქართველოში ხუციკმა ვერ მოიკიდა ფეხი, იმიტომ რომ ცხვარი უშლის ხელს. Ну, საინტერესოა. Ხო. რაღაცა არ იყო სწორედ გააზრებული პრობლემა. Იმიტომ რომ თუ აზერბაიჯანში ცხვარიც არის და ხუციკიც არის, იქ რატო არ უშლის ხელს? Ასე ვთქვათ. Ანუ პრობლემა რაღაცა სხვაში მდგომარეობს. Ну, ეთქობა გაიაზრეს ეს პრობლემა. Რაღაცა დღეს აგერ ქურციკი დედოფალში მოშენებულია, არა? Ასე ნიშნავს შეიძლება რომ ისაც იყოს და ისაც იყოს.